ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს: საკალათბურთო კლუბ მარნეულ დელტას მენეჯერი რევას კვაჭაძე და გუნდის წევრი სოსო გოგნაძე. ჩვენ დღეს საკალათბურთო სიახლეების და ახალი გუნდის შესახებ ვისაუბრებთ. შემოგვერთით 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიო ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული გუნდი დღეს საბერძნეთში აკროპოლისის თასის გათამაშების პირველ შეხვედრას გამართავს. საბერძნეთის გუნდის წინააღმდეგ ითამაშებენ ქართველი კალათბურთელები. თამაშის დაწყების დრო 21 საათი და 50 წუთია. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შეხვედრის ტელერეპორტაჟს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. საკმაოდ რთული მატჩები ელის დამეთანხმებით ალბათ საქართველოს ნაკრებს. მოდი თავდაპირველად ამ საერთაშორისო შეჯიბრის შესახებ თქვათ. საბერძნეთი, სერბეთი და იტალია, ეს სამი გუნდი, რომელიც ერთგვარი მოსამზადებელი ეტაპია ჩვენი ნაკრებისთვის და მათთან თამაში. მოგესალმებით, პირველ რიგში ნამდვილად ძლიერი მეტოქეები არიან და ძალიან კარგი იქნება ევროპის ჩემპიონატისთვის დაეხმარებათ აქ მომზადება. თუმცა ერთი ცუდი ფაქტი ის არის, რომ ზადაფაშვილი მიიღო მცირე ტრავმა და ის ვერ დაეხმარება დღეს გუნდს, ნაკრებს დღევანდელ შეხვედრაში. თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ალბათ გამოჯანმრთელდება მალე, მოასწრებს და ევროპის ჩემპიონატზე სრულდატვირთვის შეიძლება თამაში, რადგან ფაშვილია ჩვენი ნაკრებისთვის მოგესალმებით რამხელაცაა. თავად ეს ევროპის ჩემპიონატი ურთულესი გამოცდა იქნება ჩვენი მოთამაშეებისთვის. აი, როგორ შეაფასებთ, როგორც კალათბურთელი, რა სირთულეები ელის საქართველოს ნაკრებს? კი, ნამდვილად ეს ცოტა გამოწვევა იქნება, თუმცა ვფიქრობ, რომ ან საქართველოს ნაკრებს შეიძლება შემიცვალა, რომ ყველა მეტოქე დაამარცხოს, იმიტომ რომ მართლა ნამდვილად კარგი შემადგენლობაა, თუმცა ვიქტორ სანიკეზე ბექაბურჩანაძე აკლიათ, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ შეძლებენ ამ ადგილების შევსებას ეს ბიჭები და ყველაფერს გააკეთებენ, რომ დაამარცხონ ყველა მეტოქე და ჯგუფიდან გავიდნენ მინიმალური, რაც აქვთ დასახული მიზნები. რა სიტყვი თქვენ დაას? თავი ნამდვილად ძლიერი მეტოქეა, მოგვიწევს რავი ძიმე ბრძოლა წინ, მაგრამ ვიმედოვ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენი ნაკრები დასახულ მიზანს მიაღწევს. დიახ. მოდი თქვენი კლუბის შესახებ თქვა თავდაპირველად, როგორ ჩამოყალიბდა და როგორ გახდა ერთ-ერთი წამყვანი კლუბი, ვთქვათ, მარნეული დელტა. მოკლედ ჩვენი გუნდი ჩამოყალიბდა ერთი წლის უკან. დაიწყეთ ასპარეზობა ალიგაში შესასვლელად. წარმატებით გავიარეთ შესარჩევი თამაშები და შევედით ალიგაში. ალიგაში გვიწევდათ 15 თამაში, რომლიდანაც 12 მოვიგეთ და სამ თამაში დავმარცხდით. ამ შედეგით ჩვენ გადავედით უმაღლეს ლიგაში, სუპერ ლიგაში და სექტემბრიდან, ოქტომბრიდან ვიასპარეზებთ სუპერ ლიგაში. რამდენად რთულია, ვთქვათ, როდესაც იწყებ და ხარ ალიგის გუნდი და ესეთი წარმატებების შემდეგ უკვე უფრო მეტი ინტერესი ჩნდება შენი კლუბის მიმართ? კი, რა თქმა უნდა, ანუ თავიდან შეიძლება არც ჰქონდეს წარმოდგენილი, რომ აქამდე მიაღწევ, რომ სუპერლიგის საგზურს მოიპოვებ, რაც მართლაც ანუ სასიხარულოა, იმიტომ რომ დონეები მართლა ანუ განსხვავდება ხა ალიგა და სუპერლიგა ერთმანეთისგან, ანუ
განსხვავდება, იმიტომ რომ იქ ფეროთ გამოსული მოთამაშეები თამაშობენ, თუმცა ნაკრების კანდიდატები, რომელთანაც თამაშები, მართლა დიდი გამოსილება. Მაგრამ რა ვიცი, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, ჩვენმა გუნდმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ შედეგისთვის მიგვეღწია. ბევრი შრომა ჩავდეთ, არა მარტო ბიჭებმა, ყველა სამწვენო შტაბმა, თუ ვინც იყო იმ გუნდში გაწევრიანებული და ვიცი, ძალიან სასიხარულო, რომ ასეთი გამოწვევა მივიღეთ და ვფიქრობ, რომ ამასაც ძალიან ისე მიუდგებით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურ შედეგს მივახციოთ სუპერლიგაში. აი, როგორი არის თქვათ შედარებითობის თვალსაზრისით საკმაოდ დიდია სხვაობა სუპერლიგისა და ა ლიგის თამაშებს შორის? Ну, საკმაოდ დიდი შეიძლება ითქვას, რომ დიდი სხვაობაა, კი, იმიტომ აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბევრად გამოსული მოთამაშეები თამაშობენ, ანუ თუნდაც ხა ნაკრების ბევრი კანდიდატი სუპერლიგიდან სუპერლიგაში თამაშობს წამყვან გუნდებში. Ну, რა თქმა უნდა, ა ლიგას თავის მხრივ ძალიან დაძაბული ჩემპიონატი იყო, იმიტომ გამოკვეთილი ლიდერი არ ყავდა. Ანუ 1-3-4 გუნდი ვიყავით, ვინც იბრძოდა სუპერლიგის საგზურის მოსაპოვებლად. Და ანუ ბოლომდე, ანუ ბოლო ტურამდე არ იყო გადაწყვეტილი ვინ გადავიდოდა სუპერლიგაში. Და ანუ ამან დიდი დაძაბულობა შეძინა ამ ჩემპიონატს, რაც ძალიან კარგია და სუპერლიგას რაც შეეხება, რაღაც ბევრად მაღალ დონეზე დგას, ასე თუ ისე რა. ა ლიგასთან შედარებით, ნამდვილად მაღალ დონეზე დგას სუპერლიგა. გასაგებია, აი როგორ თვლით რევას, რა იქნება თქვენი მაქსიმუმი ვთქვათ სუპერლიგის გათამაშებაზე? გაქვთ ალბათ უკვე საუბრებიც, ვთქვათ რას გააკეთებთ, როგორ გააკეთებთ და ანუ როგორია ეს მოსამზადებელი ეტაპები? რავი, თავიდან მე ისე ა ლიგას გავიხსენებ, ანუ თავიდან იქაც სოსო სწორად აღნიშნა, რომ ძლიერი გუნდები იყო, დაძაბული თამაშები იყო საინტერესოდ ამავდროულად და ჩვენ შევძელით, ჩვენ დავდეთ ბიჭებმა ყველამ, ვინც იყო ჩვენთან ერთად, მაქსიმუმი ჩვენი. იგივეს ვაპირებთ, ალბათ იგივეს ვაპირებთ სუპერლიგაში, რომ ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ, ვიბრძოლებთ ბოლომდე და რატომაც არ გვინდა რომ მივაღწიოთ უმაღლეს შედეგს, რატომაც არ. ელოდით თქვათ აი 12 მოგებულ თამაშს თქვათ და ესეც შედეგს? ისეთ რა არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის და ბიჭებსაც აი ბოლო აი ბოლო იმამდე იბრძოდნენ რა, ყველა მოედანზე და ყველა ამჩნევდა ამას. ანუ ეს შრომა აუცილებლად დაფასდება რა, დაფასდებოდა და ბოლოს ვიცოდით, რომ რაღაც ისეთ შედეგს დავდებდით რა, იმიტომ რომ ეს შრომა არ შეიძლებოდა რომ წყალში ჩაყრილიყო რა. ანუ ეს იყო ფაქტურად, ეს ეტაპებიც ალბათ გეგმაზომიერად მიდიოდა ხო და თავად გუნდის შექმნის იდეაც ალბათ რაღაც კარგახნით ადრე მოვიდა? კი, ანუ ადრე მოვიდა, ყველაფერი დაგეგმილი ჰქონდა, ნელ-ნელა ეტაპობრივად ვაკეთებდით ყველაფერს, იყო ძალიან ბევრი პრობლემები რა თქმა უნდა გუნდში, ანუ თვითონ ან ფინანსური მხრივ იყო პრობლემები რაღაც, მაგრამ ყველაფერი დაუძლიეთ, მოკლედ ვიშრომეთ ერთობლივით, აი ძალისხმევით და მივაღწიეთ ამ შედეგს. და სუპერლიგაშიც იგივეს, რა თქმა უნდა, ხა რაღაც ფინანსური პრობლემები იქნება კიდევ, მაგრამ მაგას არსებითად დიდი მნიშვნელობა ისე არ აქვს, იმიტომ რომ თუ თავარია რომ მოინდომოს ადამიანმა, მოინდომოს გუნდმა და გუნდი იყოს და გუნდი მიაღწევს თავის შედეგს რა. სოსო, აი მოდით გაიხსენეთ ეს ეტაპები და როგორ შეიკრა ეს გუნდი და როგორ მოვიდა ეს შედეგი? ანუ თანაგუნდელები ძირთადად რა ასაკის მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული? ანუ ჯერ იქიდან დავიწყებ, რომ მე ამ გუნდს ცოტა მოგვიანებით შეუერთდი, ანუ შესარჩევის მერე, იმიტომ სხვა გუნდში ვიყავი და სწორედ ამ გუნდთან დავმარცხე, მარნეულ დელტასთან და მაგის მერე იყო შემოთავაზება და სიამოვნებით დავთანხმდი აქ და რაც შეეხება გუნდს, ანუ ახალგაზრდული გუნდი იყო დაკომპლექტებული ძირთადად 20-25 წლის ბიჭები, რომლებიც დიდი შემართებით ვიყავით და რა მართლა შეკრული ვიყავით ერთ ოჯახად და ანუ ეს ძალიან დიდ რამეს შეება კალალბურჩი რა, ანუ აი ძალიან შეკრული გუნდი ვიყავით მართლა, აი მწვრთნელი ან აი ყველა ვინც იყო, აი სუ აი ერთი ოჯახივით ვიყავით და აი ამან დიდი ამანას განაპირობა დიდწილად ჩვენი წარმატება, რომ ესეთი იყო. თქვა თამაშიდან თამაშამდე რეაქციები როგორ ახერხებთ ამას, თქვა საქმე როგორ ანუ ჩვენ ყველა ანუ თამაშის მერე განვიხილავდით ბიჭებს, ვიებოდით, განვიხილავდით რომ ანუ რატო მოხდა თქვა, რატო წავაგეთ თუ აი რომ მოვიგეთ, აი
იქაცი ყოველ შეცდომები მოგებული თამაშის შემთხვევების მიუხედავად და განვიხილავდით ყველაფერს, ვაჯამებით და რავი, ვცდილობდით რომ შემდეგ თამაშზე გამოგვესწორებინა შეცდომები. კი ბატონო. და ალბათ ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ გუნდის ერთ-ერთი დამფუძნებელი მისი მოქმედი მოთამაშეა ზვიადანთაძე და ფაქტურად ისიც ჩართულია მთლიანად ამ პროცესში. კი, ჩართულია მთლიანად ამ პროცესში. და ამავდროულად მოთამაშე არის ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე არის ჩვენ გუნდში და ამავდროულად ჩართული არის აი საორგანიზაციო საკითხებში. მე კიდე მინდა აღვნიშნო ის თვითონ მარნეულის თემა, ანუ აი ამ ჩვენ წარმატებაში არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო ის ბავშვები, რომლებიც თავიანთი სახსრებით მარნეულიდან ქირაობდნენ სამარშრუტო ტაქსს, ჩამოდიოდნენ და ბალეშიკობდნენ ჩვენ და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ის იყო, ანუ სტიმული იყო. და მინდა მადლობა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ამ ბავშვებს, რომლებიც დღესაც აი ისე არიან, ერთი სული აქვს, როდის დაიწყება ეს თამაშები და აქტიურად არიან ჩართულები ამ საქმეებში. და გვეხმარებიან გვერდზე გვიდგანან ყველანაირად და დიდი მადლობა მათ. ანუ ესენი კალათბურთელები არიან თუ გულშემატკივრები? არა, გულშემატკივრები და ამავდროულად აი თვითონ ასაკობრივ ნაკრებებს ვაკეთებთ იქ თვითონ მარნეულში და ზოგი იქ თამაშობს, ასპარეზობს, უყარტ კალათბურთი და ჩვენ გვერდზე არიან ყველანაირად. რა და ანუ წინა სეზონშიც გამარჯვებაში დიდი წვლილი შეიტანეს ამ როლში, მაგრამ აი როგორია იქ თქვათ ბირთვი და შეიძლება ითქვას რომ მარნეულში კალათბურთის განვითარება რაღაც ეტაპების შემდეგ შესაძლებელია. იმიტომ რომ რეგიონი და სპორტი საკმაოდ ძალიან პრობლემური თემაც არის და აქტიურიც და მნიშვნელოვანიც. კი, რა თქმა უნდა. ანუ ბავშვები თვითონ რესურსი არის მარნეულში, არის ბაზა ათა ჰოლდინგის საკალათბურთო დარბაზი, მოწყობილი ძალიან კარგად, სადაც შეიძლება მიიღო ნებისმიერი თქვათ სუპერლიგის გუნდი. და ამავდროულად ეს პრობლემა არ არსებობს, ანუ ბავშვების მხრივაც ბევრი არიან ვისაც უყვარს კალათბურთი, გოგოებს, ბიჭებს ჩართულები არიან. ჩვენ დაახლოებით 120 ბავშვამდე გვყავს, ანუ მეორე კლასიდან მეექვსე კლასამდე სკოლებში, რამოდენიმე სკოლაში. და გვყავს აგრეთვე 18 წლამდელთა გუნდი და 20 წლამდელთა გუნდი, რომლებიც იასპარეზებენ მე საქართველოს ჩემპიონატში და გვინდა ქალთა გუნდის გაკეთება, ანუ მიმდინარეობს ახლა ამაზე მუშაობა, რომ ქალთა გუნდიც გაკეთდეს მარნეულში და სურველები არიან გოგო. რა თქმა უნდა, გოგოები ძალიან ბევრი არის მსურველი, უყვართ კალათბურთი ძალიან და აუცილებლად გავაკეთებთ, ამასაც შეუძლებთ აუცილებლად რა. წვრთნელები ვინ მუშაობენ ამ მოზარდებთან? ამ მოზარდებთან ადგილობრივი მწვრთნელებიც არიან, აგრეთვე არიან თბილისიდან ჩასულები და ეხლა რამოდენიმე ადამიანია კიდე იქ, ვისაც უნდა სურვილი აქვს რომ გაიაროს ეს სამწვრთნელო, ან ჩააბაროს ეს გამოცდები და სერტიფიკატი მიიღოს და შეძლოს მერე იმუშაოს მწვრთნელად თვითონ მარნეულში. რა ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ადგილობრივები იყვნენ დასაქმებულები უფრო მეტად. იყო ვთქვათ იქ ბირთვი, ვთქვათ იყვნენ ეს ასაკობრივი გუნდები თუ ეს ყველაფერი თქვენი ჩასვლის შემდეგ უფრო გააქტიურდა? ეს იყო კალათბურთის ასაკობრივი გუნდები, მაგრამ აი მე ესე ვიტყოდი რომ ჩვენმა გუნდმა თვითონ ამ ალიგის გუნდმა და მერე მარნეულის გუნდი რომ გადავიდა სუპერლიგაში, ამან დიდი როლი ითამაშა იმაში რომ ბავშვების დაინტერესება უფრო გაზრდილიყო. ადრე ანუ ესეთი პრეცედენტი არ მომხდარა რომ მარნეულის გუნდი გადასულიყოს უმაღლეს ლიგაში და შეძლებოდეს იქ ასპარეზობა. და ამანაც ჩემი აზრით დიდი გავლენა მოახდინა იმაზე რომ აი ბავშვებმა მოიმატეს იქ სურველებმა კალათბურთის მოყვარულებმა და ძალიან კაია ეს. თავად ადგილობრივი ხელმძღვანელობა რამდენად არის ჩართული ამ პროცესში? ადგილობრივი ხელმძღვანელობაც ასე თუ ისე ჩართულია,
რომ გითხრათ რომ ანუ რაღაც ისეთი კონკრეტული დახმარება ჯერჯერობით არა, მაგრამ არის იმედები, გვეუბნებიან რომ იქნება მხარდაჭერა ყველანაირად და ქვალიში გობენისენიც მოხარულები არიან ყველა და უხარიათ რომ ესეთი რამ მოხდა, ესეთი პრეცედენტი და იმეც ვიტოვებ რომ დაგვეხმარებიან მარნეულის კი ბატონო. როდესაც თვალს ადევნებთ ამ მოზარდებს, თქვათ, აი რა არის მათთვის მთავარი, ითამაშონ კალათბურთი, თქვათ, გახდნენ ჩემპიონები თუ ჯანსაღი ცხოვრების რიტმი და სტილი ჰქონდათ? პირველ რიგში ჯანსაღი ცხოვრების სტილი, რაც ანუ რომ სარიყო კალათბურთელი, ისედაც კარგია, რომ ჯანსაღათი ცხოვრო, ამაზე კაი არაფერი არა მართლა და კიდევ, რა ვიცი, ხო მარტო კალათბურთი თამაშიც არ არის, ანუ თუ მონდომება არ გაქვს, შეიძლება ძალიან ნიჭიერი იყო, მაგრამ ზარმაცი და ველი თამაში ამიტომ და პირველ რიგში მონდომება, თავდადება, რომ თავი არ დაზოგონ ვარჯიშით, რაც პირველი არის წარმატების მისაღწევად. და შემდგომ უკვე რა თქმა უნდა ყურადღების მიქცევას, რომ ამ ბავშვებს ყურადღება თუ არ მიექციათ, მიექცათ თავისით ვერ განვითარდება. ანუ ეს არის მაინც ის მონდომე, აი თქვენ ალბათ გაქვთ შესაძლებლობა, რომ მათ ვარჯიშ მეტნაკლებად თვალე მიადევნოთ, ანუ ეს არის ის, კი ბატონო. მონდომები, ანუ ყველა ვინც იქ ვარჯიშობს, აი ძალიან მონდომებულია და ყველას ეთქვა რომ უნდა კალათბურთი, ანუ შემდეგ ვინ გაყვება და ვინ არა, მერე უკვე თვითონ თავიდან თავზე არის დამოკიდებული. საკმაოდ რთულია დღეს, აი დიდ კალათბურთში საკუთარი ადგილი იპოვო? კი, რთული არის ნამდვილად. თუმცა შეუძლებელი არის. შეუძლებელი არის თუ მოინდომებ, ვფიქრობ რომ ყველაფერი გამოგივა და შეუძლებელი არ არის ხა. თავარია მოინდომო, არ დაზოგო თავი, ივარჯიშო ძალიან ბევრი. და რა შედეგის ალბათ მოვა. რაც შეეხება შემადგენლობას, ფაქტურად ეს ბირთვი ისევ შენარჩუნებულია, ხომ? კი, კი, შენარჩუნებულია, ანუ ის ბიჭები, ვინც იყვნენ ჩვენი მხრიდან, ანუ ისა ვინც იყო, ის რჩება გუნდში. ჩვენი მხრიდან არ არის მაგაზე. ანუ ვინმის გაშვებას არ ვაპირებთ. დიახ, გაძლიერებას გეკმაოს. გაძლიერებას, კი, რა თქმა უნდა, გუნდი უნდა გაძლიერდეს. ვაპირებთ ლეგიონერებს ჩამოყანას, გვინდა სამი ლეგიონერი, ერთ-ერთი წინა, ანუ ალიგაში ვინც გვეხმარებოდა, დიანდრე რეი, კი, კი, ანუ ის აპირებს, ერთ-ერთ მაგას ვაპირებთ, რომ ჩამოიყვანოთ და პირველ და ხუთ ნომერს ვაპირებთ, ოღონდ ჯერ მოლაპარაკებები მიმდინარეობს, უბრალოდ არ გვაქვს გადაწყვეტილი. და მოდით ამ ლეგიონერის შესახებ ძალიან უფრო დეტალურად. ფაქტურად თითქმის 19 ქულას აგროვებდა ის და ერთ-ერთი გამორჩეული იყო ალიგაში, კი ბატონო. როგორ მოხვდა თქვენს გუნდში? Ну, ამერიკიდან ჩამოუყვანეთ დეანდრე რეი ორ სხვა ლეგიონერთან ერთად. თვითონ კალათბურთელი როგორც ესეთი ძალიან აი კალათბურთელი იყო და ამავდროულად თვითონ პიროვნება იყო ძალიან, ანუ კარგი პიროვნება იყო. ალიგაში, ანუ ყველა ვარსკვლავის სუპერლიგაში იყო, როცა ჩატარდა ყველა ვარსკვლავის შეჯიბრება ჩატენების კონკურსში, დაგვირეკეს რომ ალიგიდან დეანდრე რეი უნდა გასულიყო იქ და მიიღო მონაწილეობა. იქ იყო სამქულიანების შეჯიბრი და ჩატენების შეჯიბრი და პრეცედენტი პირველი იყო, რომ ალიგის გუნდიდან სუპერლიგის გუნდთან ყველა ვარსკვლავის კონკურსზე მიიღებდა მონაწილეობას ალიგის მოთამაშე და პირველი ადგილი დაიკავა მან. ძალიან სასიხარულო ფაქტი მოხდა. ჯერ ანუ რამოდენიმე ძლიერ მეტოქეს დაუპირისპირდა და სუპერლიგიდან და გაიმარჯვა. ამის შემდეგ თვითონ ძალიან დაეხმარა ეს პიროვნება გუნდს გამარჯვებაში. იყო დისციპლინირებული ადამიანი ძალიან და ბოლომდე დაიხარჯა და შედეგიც დადო სახეზე რა. ანუ ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ თუ კი გვინდა განვითარება, რაც უფრო მეტი ესეთი ლეგიონერი აქ არ არის ვარსკვლავზე საუბარი, მაგრამ ესეთი მონდომებული ადამიანი იქნება ჩვენს გვერდით, ეს მოზარდებისთვის ძალიან კარგი მაგალითია. კი, ნამდვილად, ანუ მაგალითს აძლევს თუ როგორ უნდა, როგორი მონდომებული უნდა იყოს. ანუ დეანდრე რეი მართლა, ანუ როგორც მოთამაშე ძალიან კარგი იყო, მაგრამ როგორც თანაგუნდელიც, ანუ პიროვნება ძალიან მაგარი პიროვნება იყო და
მართლა ყოველთვის აკეთებდა იმისთვის, რომ გუნდს წარმატება მიეღწია და გამოიმარჯვებინა და შედეგიც სახეზე როგორც ლედი მაგნის. დღეს აი თქვენ როგორ თვლით, ლეგიონერების გარეშე მრთულია განვითარების რაღაც სხვა ეტაპზე გავიდეს, არა მხოლოდ თქვენი კლუბი, არამედ მთლიანად ქართული კალათბურთი? Ну, легионерების гараже ერთადერთი ისა რომ ანუ ცოტა დონე იწევს, იმიტომ რომ ანუ თუ რა თქმა უნდა ძლიერ ლეგიონერები ჩამოვლენ, რომ ანუ ამით ახალგაზრდებსაც სტიმული ეძლევათ, რომ ანუ ლეგიონერია, აჯობოს, უფრო ბევრი ვარჯიშობს და ანუ ერთი ორი ლეგიონერი ჩემი აზრით საჭიროა, რომ ჩემპიონატის დონეც მაღალი იყოს. კი ბატონო, და ვთქვათ იგივე, ალეგისთვის ეს უცხო ხილი არ იყო ლეგიონერი? თუ არიან ალეგაშიც? ლეგიონერები ალეგაში თითქმის ყველა გუნდს ყავდა, ვინც იყო მინიმუმ ორი ლეგიონერი ალეგაში, ყველა გუნდს. და ანუ ამით აი სწორედ აღნიშნა, ანუ დონე იმატებს, თვითონ კონკურენციაც არის და ეს კარგია და საყურებელთაც კარგია, ლამაზია უფრო კალათბურთი რა მაგხრივ ჩემი აზრით ახლა. და ამიტომ ანუ სუპერლიგაში უფრო მეტი ლეგიონერები არიან და ძალიან ანუ ცუდი არ არის ჩემი აზრით. პირიქით ხო, ანუ კონკურენცია არის, რაღაც დონე იმატებს, იმიტომ რომ თუ კაი ლეგიონერია, როგორც ასო მაგრეშა და კარგად ასპარეზობს, ატომაც არა. აი სანახაობრივი თვალსაზრისით და იგივე გულშემატკივართა რაოდენობის თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ ალიგა საინტერესოა და დადის იქ კომაგი? Ну, ხა ესეც ვერ ვიტყვით, რომ სუპერლიგაზე უფრო ნაკლები დადის ალიგაზე, მაგრამ ალიგაზეც დადიან, როგორც რეჯიმაც აღნიშნა, რომ ან მარნეულიდან ბავშვები ჩამოდიოდნენ ყველა თამაშზე. კი ბატონო. ჩვენთან ქირაობდნენ თავისი ფინანსებით და მარა ვერ ვიტყვით, რომ აი ეს ხალხი დადის, იმიტომ რომ გულშემატკივრები მართლა აკლია ქართულ კალათბურთსა. ანუ ხშირად ხდება ისე, რომ ძალიან დარბაზებში ვიწევს ხოლმე თამაშს. ანუ რა ეს მოთამაშისაც ძალიან ისეთია, ცუდია. ამისთვის ახლა თვითონ მარნეულში უკვე სხვა სიტუაციაა. ანუ იქ როცა გვაქვს ჩვენ საშინაო თამაშები, თითქმის ივსება დარბაზი. ახლა რა თქმა უნდა, იმ ხელდა დარბაზი არა როგორც სპორტის სასახლეში, მაგრამ ივსება თითქმის და ანუ გულშემატკივრები არიან და უფრო მეტ იმას გრძნობ და ბიჭების დამთანხმები, ანუ ცოტა დამთანხმება, რომ უფრო მეტ სტიმულს გრძნობ მაგ დროს, როცა გულშემატკივრობენ და ბევრი ხალხია და ვირტუალს თამაშობს, ანუ ძალიან მოთამაშეში ეს გულშემატკივარი, ანუ კეთის მეექვსე მოთამაშის როლს თამაშობს. კი ბატონო, მსმენელი გველოდება, მოდით მას მოსმენთ, გისმენთ, გამარჯობა. ხო, გამარჯობათ. ქავზანელ, ეს აზრი ალბათ თქვენსაც აქვს. 91 წელს რო თასი ჩამოიტანეს ჩვენებმა, ყველას უნდა დუბლის გაკეთება და დაავზად. იქნება ზაზაფაჩულიას თასის დუბლი გაკეთდეს? რომ მე მუზეუმი რო გააკეთდება, რა უნდა ჩვენი ოქრომჭედლები გააკეთებენ მაგას? ძალიან დიდი მადლობა ბატონო, საკმაოდ საინტერესო იდეა, რა თქმა უნდა კალათბურთის ფედერაციის, ვთქვათ, ხელმძღვანელებს, თავად ზაზაფაჩულიას, აკადემიის წარმომადგენლებს მივაწვდით ამ თქვენს წინადადებას და თუ კი გააკეთდება, ნამდვილად კარგი საჩუქარ და კარგი სუვენირი იქნება ნებისმიერი ქართველისთვის. კი ბატონო. მოდით, რადგან ჩვენმა მსმენელმა ზაზაფაჩული ახსენა და ეს თასი, თქვენ ბრძანეთ რა სიტყვით და როგორი ემოცია, როდესაც ჩვენ გვყავს ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ჩემპიონი? Ну, მართლაც ეს არის ანუ სასწაული რამ, როდესაც NBA-ს ჩემპიონი ხდები, მით უმეტესთან ქართველი ზაზაფაჩულია და რა ვიცი, ანუ ძალიან სასიხარულოა ურმაგად, ძალიან დიდი სიამაყით ივსები, როცა იცი, რომ საქართველოს ასეთ პატარა ქვეყანას ყავს NBA-ს ჩემპიონი, რომელზეც ძალიან ბევრი NBA-ს ვარსკვლავი ოცნებობს თუნდაც. ამაზე ნუ თასის რო ჩამოვიდა, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი ფაქტი იყო, იმიტომ ბევრ გულშემატკივრებს მიეცა საშუალება, რომ სურათი გადაიღო და ინახა NBA-ს თასი. და ალბათ ეს იგივე, აი თუ კი მაგალითად ავიღებთ მოზარდებისთვის, ზაზას შრომის მოყვარეობა, ეს თავდადება ყველასთვის მაგალითია, რომ შეუძლია. კი ბატონო, რომ შრომი და თავდადებით შესაძლებელი ასეთი წარმატების მიღწევის. როგორც NBA-ს ჩემპიონობა. აი ჩვენ საუბრობდით თქვათ გულშემატკივარზე რევას და ალბათ გეგმავთ, რომ იგივე სუპერლიგის მატჩებზე მათი ეს ჩამოსვლა უფრო მასობრივიც გახდეს, უფრო მეტი კომაგით ჩამოვიდეს და ალბათ მსურველიც ძალიან ბევრი გაჩნდება. კი, რა თქმა უნდა, მოიმატა მსურველებმა, როგორც აღნიშნე.
და აუცილებლად გავაკეთებთ, ორგანიზებას გავუკეთებთ იმას, რომ ვინც იქნება მსურველი იქიდან, თქვათ, აკრო ვითამაშებ თბილისში თამაშებს, რომ აუცილებლად ჩამოვიდნენ, ამის ორგანიზებას გავაკეთებთ, მოვიდნენ, შემატკივრონ თავიანთ გუნდს. Ну, ხა იქ შინაურ თამაშებზე უკვე აღარ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, თავისთავად მოვლენ და იქნებიან. Да, ამის ორგანიზებას აუცილებლად გავაკეთებთ სუპერლიგაში. Да, ალბათ თავად PR მენეჯერიც დაგეხმარება, ჩვენი კოლეგა ზურაბ თალაკოძე, რომელიც ახლა შემოგვიერთდა სტუდიაში. მივესალმები იმას და ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ PR-ის თვალსაზრისითაც ამ გუნს უფრო მეტი მხარდამჭერი გამოუჩნდეს. ელენე, მოგესალმები, ყოველთვის ძალიან დიდი სიამოვნებით ვარ ხოლმე შენთან ეთერში. Да, წარმატება უსურვოთ პირველში საქართველოს ნაკრებს. თქვენ ამაზე უკვე ისაუბრეთ დღეს და ჯამთელი მოთამაშეები უსურვოთ საქართველოს ნაკრებს. PR-ის ხრივ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გუნდი, რომელმაც თავისი შრომით და პროფესიონალიზმით მოიპოვა სუპერლიგაში თამაში, მიიღოს ის ცნობადობა და მიიღოს ის დამსახურება, რასაც ბიჭები იმსახურებენ, რასაც მწვრთნელები იმსახურებენ და რასაც მთელი სტაფი იმსახურებს, რა. რა თქმა უნდა, ამაში იქნება ჩართული რამდენიმე მაღალკვალიფიციური ადამიანი შესაბამისი გამოცდილებით და ჩვენ ვაპირებთ ძალიან საინტერესო წარდგენას ჯერ გუნდის, რომელიც შეიძლება დაიგეგმოს მარნეულში უშუალოდ და საკუთარ ტერიტორიაზე გვექნება გუნდის წარდგენა. ასე რომ დაბატისებული ხართ აუცილებლად. ვინც თქვენ გიცნობთ, დამეთანხმება, რომ ნამდვილად გრანდიოზული და სანახაობრივი იქნება ეს წარდგენა. ვეცდებით, ვეცდებით ყველანაირად. აქ პირველ რიგში გუნდის პლუსები არის და ჩვენც ვეცდებით, რომ აი ეს შესაძლებლობები და რესურსი გამოვიყენოთ მაქსიმუმად. იგივე PR-ის თვალსაზრისით ზურაბ, ალბათ ყველაზე მეტად უჭირთ, თქვათ, ქვედა ლიგაში მოთამაშე კლუბებს. ეს ჩვენი პრობლემაც არის ჟურნალისტების და არაერთხელ. არა მარტო ქვედა ლიგაში მინდა გითხრათ, ზედა ლიგაში მოთამაშე კლუბებსაც უჭერთ. ერთი თემა არის, რომ კარგად მუშაობს სუპერლიგა და მეორე თემა არის, როგორ მუშაობენ უშუალოდ კლუბები თავისი მოთამაშეების ცნობადობის გაზრდაზე. ხო? სუპერლიგას აქვს თავისი საზრუნავი, კლუბებს თავისი საზრუნავი აქვს რა. ანუ სუპერლიგა ვერ იზრუნებს, რომ კლუბების მოთამაშეები იყვნენ უფრო ცნობილები და ცნობადები საზოგადოებისთვის, ხომ მეთანხმებით? რა თქმა უნდა. ხო, ნუ ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე და ყველამ რაციონალურად ისე უნდა განსაზღვროს, რომ მოთამაშე, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ოფსხრის და თავს იკლავს, რომ შენ კლუბის მფლობელს რაღაც მოგცეს, ის მოთამაშე კეთილინებს და გააცანის საზოგადოებას. და იგივე ვთქვათ, აი ალიგაზეც ბრძანეთ, საკმაოდ საინტერესო იქნება თქვენი შეფასება. რამდენად სანახაობრივია და საინტერესო? მაგარი შარშან მარნეულში ხავი ორთან ბოლო თამაშზე ვიყავი თავიდან ბოლომდე და იმდენად ბევრი ხალხი იყო იმ პატარა სივრცეში, რომ ვერ ჩავწერეთ, გადაღება ვერ გავაკეთეთ ნორმალურად, იმიტომ რომ გამარესენ ყოველთვის ვიღაც დარბოდა და ძალიან ბევრი ადამიანი იყო რა და საინტერესო იყო ნამდვილად, იმიტომ სტიმული არის, არა მარტო ფინანსური პერსპექტივაზე სტიმულიც არის, ხო, გათვლილი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ უმაღლესი შენ მეტი შესაძლებლობა გაქვს. კი, ახლა ლაშა განყორელიძე ბიჭების დამეთანხმებია, რომ მეორე ლიგიდან ახლა მოხვდა საქართველოს ეროვნულ ნაკრებში, მაგრამ ის ლაშა განყორელიძე არის, ხო, რომელსაც ჰქონდა უდიდესი გამოცდილება და ეგრე ბევრი ვერ აკეთებს. ასე რომ შენ სტიმული გაქვს უმაღლესი მოხვედრის, რაც არის შემდეგ ერთი კიბე, ხო, ნაკრებამდე, ბე ნაკრები, ანაკრები, ყველაფერი. ანუ უკვე სხვა თვალით გიყურებენ, სხვა თვალით გაკვირდებიან და როგორც ხდება ხო? კი ბატონო. როგორც ხდება ხო? და აი იგივე საინტერესო, ასაკობრივი ნაკრებები ვთქვათ გააგრძელებენ ალბათ ისე ვთქვათ საკუთარ ჩემპიონატებში თამაშს და ამბიციაც გექნებათ, ხო? რომ ისინიც გახდნენ წარმატებულები. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამბიცია მაგის იქნება. მithumetes რომ თვითონ არიან ესეთი ბავშვები, რომლებიც საკმაოდ კარგად ასპარეზობენ, კარგად თამაშობენ, როგორც 18 წლამდელები, ასევე 20 წლამდელები. შეიძლება ვთქვათ, გუნდის გაძლიერებაც, ვთქვათ, დაიმატონ ცოტა გამოცდილი კიდე, ანუ კალადურთელები მათ და საერთო ჯამში აი გუნდები ჩამოყალიბდება. იგივე მასაკობრივ ნაკრებებში ძირითადად ადგილობრივები არიან. ძირითადად ადგილობრივები არიან, კი. ძირითადად ადგილობრივები იღებენ მონაწილეობას
Да. გასაგებია. აი ზურა, მოდით თქვენ ძანეთ აი ამ მოზარდითაობის შესახებაც, ფაქტურად რეგიონში მაინც პრობლემაა, თქვა, სათამაშო სახეობის განვითარების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რესურსია საჭირო და რა კეთდება ამისთვის და რა უნდა გაკეთდეს, რომ აი ეს თაობა არ დაიკარგოს? ეს თაობა რო არ დაიკარგოს, ჩემი აზრით პირველ რიგში სტიმული უნდა ქონდეს ბავშვებს იმ სპორტის იმ სახეობაში დარჩენის და ეს სტიმული უნდა შეუქმნან მაღალი დონის მწვრთნელებმა და შესაბამისმა პირობებმა, ელენე. დიახ. პირველ რიგში. იგივე ხო, აი ჩვენ ვისა ბიჭებმა ისაუბრეს ზაზაფაჩულიაზე, ხო? საზაფაჩულიას აკადემიაში დღეს ვარჯიში არის, მე მგონი, ძალიან განსაკუთრებული ფუფუნება, თუ შენ კალათბურთი გიყვარს, კარგი გაგებით ფუფუნებას ამბობ, ანუ შენ თუ იქ მიდიხარ, შენ იქ უნდა ყველაფერი გააკეთო, რომ წვრთნელმა ყურადღება მოგაქციო, შენ იქ უნდა თავი დადო, შენ იქ ბოლომდე უნდა იშრომო, ხო? შენ თულა თავზე ხელს არ გადაგისვას არავინ, იმიტომ რომ იქ პროფესიონალები მუშაობენ და შესაბამისად არის რამდენიმე კიდე აკადემია, სადაც შრომა არ ეკარგება არც ცნელების, არც ბავშვების, სადაც მუშაობენ ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები და აი საფუძველშივე თუ არ გაძლიერდა ეს ყველაფერი, ხო, მაშინ პრობლემები იქნება, მაგრამ რეგიონებში მე არ ვიცი ამდენად არის ჩაყრილი ამის საფუძველი. ზოგი გუნდი რეგიონის იყო აქცენტირებული შედეგზე, ხო? შედეგი მთავარია, შედეგი გექნება, დაფინანსება გექნება, ძალიან მარტივი არის. ხო, შედეგი თუ არ გექნება, დაფინანსებაც არ გექნება. და შედეგთან პარალელურად მოთამაშეებიც რომ მოდიოდეს, ეგ იქნება იდეალური, რაც სამწუხაროდ ხშირად არ ხდება. თქვენ გეგმოთ მარნეულში კალათბურთის განვითარების პროგრამის ამოქმედებასაც და ესე ძალიან დიდი სტიმული იქნება თავად რეგიონისთვის და არამხოლოდ ქალაქისთვის. დიახ. კი, გეგმავთ კალათბურთის განვითარებას. როგორც აღნიშნე, ყავს მეორე კლასიდან მეექვსე კლასამდე ბავშვები, რომლებიც ან დაახლოებით 120 ბავშვამდე არის, თვითონ მარნეულის ორი სკოლა და წერეთლის, ანუ მარნეულის რაიონში წერეთლის ერთ სკოლიდან არიან ეს ბავშვები. ანუ ძალიან ჩართულობაა დიდი, მონდომებულები არიან, არაც დენენ ვარჯიშებს. ცნელების, ანუ ისე ამზადებენ ამ ბავშვებს, რომ ანუ შემდეგში რაღაც შედეგი გააკეთონ, გოგოების გუნდი პატარების ცალკე შეიქმნა, ბიჭების ცალკე, მოკლედ ანუ იწყებენ, ანუ ეჩვევიან უკვე ანუ კალათბურთს, აი მეორე კლასიდან, რომ შემდეგში ვინც გამოიჩენს თქვა თავს, იცის რომ არ დაიკარგება და აი მარნეულში ითამაშებს მარნეულის გუნდში, თუ გამოიჩენს ბავშვი თავს. ამოდროულად კიდე ისიც არის აღსანიშნავი, რომ ანუ ეთნიკური უმცირესობა, ანუ აზერბაიჯანელი ბავშვების ჩართულობაც დიდია თვითონ სკოლებიდან და ანუ ძალიან ისე არიან და ერთმანეთში უკვე ან ქართველები, აზერბაიჯანელები, ანუ გუნდები იქნება და რა ვიცი, ჩემი აზრით ეს ძალიან ძალიან კაია და სასიამოვნო არა. დიახ. ზურა, აი როდესა ჩვენ საუბრობთ ახალ გუნდზე, ახალ კლუბზე, ალბათ რა თქმა უნდა ახალი რესურსიც არის საჭირო და ამ თვალსაზრისითაც ესე ძალიან კარგია, ვთქვათ, მოზარდებისთვისაც, მწვრთნელებისთვისაც, მშობლებისთვისაც, ხომ? იგივე მარნეული ეთნიკურათაც შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საამაყო კლუბიც კი გახდეს, ვთქვათ, საქართველოს ჩემპიონატში. კი, რატომაც არა, ხო? როგორც ისაუბრეს ბიჭებმა, როგორც ვიცი, კლუბის ხელმძღვანელ კლუბის მიზანიც ეს არის, რომ პარალელურად ყველაფრის განვითარება მოხდეს, არამხოლოდ შედეგზე იყოს აქცენტირება გაკეთებული, ცოტა გლობალურად. დიახ. როი აზროვნო, რომ მარტო შედეგს არ მოხმარდეს და უშოთ ის რესურსი, რომელიც კლუბმა მოიძია, რომელთაც ფედერაცია ეხმარება კლუბს, რაციონალურად გადანაწილდეს. მე როგორც ვიცი, ხო, ახლა მე ხელმძღვანელის მაგრად პასუხი ვერ მოგცემ, მაგრამ ესე საუბარში მეც გამაცნეს რაღაც რაღაცები და ძალიან გლობალურად მიდის ყველაფერი და შესაბამისად მარნეულში მე კიდე ერთხელ ელენა მინდა ის თამაში გავხსენო, ხო, ჩემპიონატის დახურვა, როცა
უკვე განაღდებული იყო ყველაფერი და გუნდი გადმოსული იყო და ხო გეუბნები მართლა ვერ გადავიღე იმდენი ხალხი იყო რა სადაც არ უნდა ყოფილიყო ხალხი იქაც ხალხი იყო აბსოლუტურად ყველგან მე ძალოსნობის ჩემპიონატი რო ჩავატარეთ ერთხელ მან მაშინ მახსოვს ეგეთი ხალხმრავლობა და მეორე თნახე რა უბრალოდ აი სასუნთქი ადგილი არის ხო და ეს რა თქმა უნდა გულშემატკივრების საქებრო თუნდა იყოს რომ ძალიან მაგარი იყო მართლა ძალიან მაგარი იყო უბრალოდ აი იქ რო ყოფილიყავი მართლა მაგ ძალიან მოგეწონებოდა და სოსო აი მოდით ბძანეთ დიახ და აა ძალიან მნიშვნელოვანია დონე ფაქტი რომ ანუ ესე გულშემატკივარი ესე იმუშავა დადის და მე კიდე ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო რომ ანუ აუცილებელი არ არის სიტყვაზე ყველა თქვათ კალადბურთელი გამოვიდეს ბოლოს თვითონ ანუ ვინც არის და ვინც თამაშობს ახლა იქ ბავშვები ვინც არიან მაგრამ თავარი ის არის რომ სპორტით არის ბავშვი დაკავებული სხვას არ გააკეთებს რაღაცას ისეც სულს და სიტყვაზე და სპორტით იქნება ჯანსაღი ცხოვრების წესი და ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ამ ყველაფრის და ანუ ესეც მიზანია ერთ-ერთი რომ ბავშვი სპორტულად აუცილებელი არა თქო კალადბურთელი გამოვიდეს მაინც და მაინც ბოლოს ის ბავშვი ნუ 10-დან შეიძლება 2 გამოვიდეს მაგრამ ის 8-ც იქნება სპორტსმენი სპორტულად იცხოვრებს ჯანსაღად იცხოვრებს და სხვა რაღაც ცუდ რაღაცებს არ წავა არ გაიწევს სუდისკენ და იქნება კარგისკენ და ეს ალბათ ერთ-ერთი მიზანია ჩვენი კიდე სოსვაი რამდენად რთული იქნება სუპერლიგაში ახალი დატვირთვებისთვის ალღოსაღება ნუ როგორც უკვე გითხარით განსხვავდება ალიგის და სუპერლიგის თონე მაგრამ ნუ ჩვენ დებიუტანტი გუნდი ვიქნებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ მაქსიმალურ შედეგს მივახციოთ. რა თქმა უნდა, მაქსიმალური შედეგისთვის ვიბრძვით, ანუ მინიმუმ იქნება რომ 4-ში შევიდეთ, საუკეთესო 4-ში და მე ვნახოთ ყველაფერს მომავალი კვიჩვენ. არდა ზურა ძალიან ბევრი კლუბი გვინახავს, ვინც თქვათ იყო დებიუტანტი და საოცრებები მოუხდენია თქო წლების განმავლობაში სუპერლიგის გათამაშებას. კი, რატო არა, შარშანდელი, თუნდაც კაქტუსი რო გავიხსენოთ. ხო დებიუტანტი იყო, არ ვიცი რა მოლოდინი ქონა გუნდის ხელმძღვანელებს, მაგრამ გუნდმა ძალიან მაგრად ითამაშა, ეგ ფაქტია, ხო? ბრინჯაოს მედლისთვის თამაშობდა რეგულარულის განმავლობაში მოუგო ყველას, აბსოლუტურად ფავორიტს, არა ფავორიტს და ძალიან მაგრად ითამაშა გუნდმა, ასე რატომაც არ ანუ ეს ყველაფერი მაინც შესაძლებელი. რა თქმა უნდა, მონდომებაა მთავარი. მოდით აი სუპერლიგის გათამაშება შეაფასეთ როგორც ჟურნალისტმა. რაღაცა დონით გაიზარდა. თუმცა მაინც სასურველ შედეგამდე მაინც ვიცით როგორი თემა სუპერლიგის დონე შეიძლება გაიზარდა, მაგრამ დაძაბულობა არ ნიშნავს დონის გაზდას ჩემი აზრით. დაძაბულობა უფრო ნიშნავს გუნდების დონის გათანაბრებას და არა სუპერლიგის დონის გაზდას რა. ეს ჩვენს უფთა სათამაშო დონეზე ვსაუბრობთ. და არა საორგანიზაციო მსხრივ არჩეულებრივად არის ყველაფერი, მაგრამ სათამაშო კარგი იქნება თუ უკეთესი იქნება. როგორც ჟურნალისტი გასახო. კი ბატონო, ახალგაზრდა მოთამაშეებსაც ბძანეთ, ფაქტურად ჩვენს ნაკრებშიც არის თქო სუპერლიგიდან წარმოდგენილი რამდენიმე ახალგაზრდა მოთამაშე. კი, არიან წარმოდგენილი და გამიხარდება თუ მეტნი იქნებიან. მარნეულში ასაკობრივი სხვარი თქვენ თუ გადახედავთ არ არსებობს, მე როგორც ჟურნალისტი შარშან ძალიან ყურადღებით თუ აკვირდებოდი აი ალიგაში ასაკობრივი სხვარს და არ იყო ფაქტურად ასაკობრივი სხვარი, ანუ შენ ასაკის მიხედვით ვერ განსაზღვრავდი ვინ არის ფავორიტი და ვინ აუტსაიდერი. დიახ. აი ეს იყო მთავარი პლუსი ამ ჩემპიონატისა. და მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენ ციგნის შესახებაც მინდა გკითხოთ, ნამდვილად კარგი საჩუქარი ქართული კალათბურთის გულშემატკივარს ვლადიმერ ბოისას კომაქს. როგორ შეიქმნა ეს ციგნი? უბრალოდ გადაწყვიტა ციგნის დაწერა. და ეს იყო და ეს. ეგ იყო და ეგ. გმირი ვლადიმერ ბოისა. გმირი ვლადიმერ ბოისა, როგორც ძალიან საინტერესო ადამიანი, როგორც დამოუკიდებელი ქართული კალათბურთის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო და როგორც რუსთავის აზოტის ყოფილი მოთამაშე იმ გუნდის, რომლის გულშემატკივარი ან თელი ბავშვები ვიყავი. ანუ ფაქტურად იგივე ვთქვით ბოისას მაგალითიც თვალნათელია რომ რეგიონის გუნდიდან და ვთქვით რუსთავის გუნდიდან ის აღმოჩნდა დიდ კალათბურთში და რა თქმა უნდა გადამდებია ყველაფერი ეს მაგალითი არის.
მოხდია და ჩვენ მომსმენელმა ბრძანა თქვა იგივე ზაზაფაჩულიას თასის შესახებაც საკმაოდ საინტერესო იდეა იმედია მივაწვდენთ ამ იდეას ყველას და თუ კი იქნება ეს სუვენირის სახით რატომაც არა კი ბატონო მოდი ზაზაზე ძანეთ ზაზაზე ну რა თქვა ზაზაზე ძალიან დიდი მოთამაშე არაჩვეულებრივი სეზონი მინდა რომ ჯამთელი იყოს იმსახურებს არა ერთი თელი მრავალტომეულის დაწერას უკვე და საზა მე უბრალოდ განცხრებული ვიყავი როგორი პოპულარული არის საზა Golden State-ში იქ სადაც ვარსკვლავების დეფიციტი ნამდვილად არ არის იქ ყველა ვარსკვლავია მწვრთნელი ვარსკვლავი არის ხოთა ეცეთ აი ზაზა როგორც პერსონა ჩემთვის არის საუკეთესო მაგალითი როგორ შეიძლება ადამიანმა მიაღწიო ყველაფერს თუ შენ მიზანი გაქვს დასახული და თუ შენ გინდა რომ ეს მიზანი ბოლომდე მიიყვანო ეს არის პროფესიონალიზმი მეტი არაფერი და ეს არის მონდომება რა თქმა უნდა ნიჭიც მაგრამ ეს არის პროფესიონალიზმი და მონდომება დიახ მსმენელია ხაზე მოდით მას მოსმენთ გისმენთ გამარჯობა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ. მოგესალმებით. გამარჯობათ. ბატონ ზურაბთან მაქვს შეკითხვა. ძანეთ ბატონო. ეს აი ნიკოლოზ დერიუბინის დონის კალათბურთელი თუკავს ახლა საქართველოს ნაკრებში. დიდი მადლობა ბატონო, ძანეთ ზურა. მადლობა კითხვისთვის. კიდევ ერთი მსმენელი მობილური გვირეკავს და შემდგომ ორივე ერთად უპასუხოთ. გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. მოგხარბატონა თქვენ და თქვენ სტუმრებს მოესალმებით. მე მაინტერესებს აი ჩექსეტიანების შესახებ აღწერა, ვინ არის გამორჩეული, რა სიმაღლის არიან და სადაური როგორი რეგიონის წარმომადგენლები არიან ძირითადად. ვერმათ მეახცია ზიწაროწეს გავიდნენ აჯგუფში, ხო, ადმინისტრაციაში. მადლობ თქვენ. კი ბატონო. სურათ თავდაპირველად დერუგინის შესახებ ძანეთ და მე დერუგინის ამწუხაროდ არ მყავს ნანახი საუკეთესო პერიოდში, ასე რომ ვერ ვიტყვი ნიკოლოზ დერუგინზე ჩემ პირადი შეხედულებით, მაგრამ ნუ რაც გაგებული მაქვს, იყო შეუდარებლად ნიჭიერი, გენიალური მოთამაშე და ყოველთვის წინააღმდეგი ვარ შედარებების ყველა ეპოქას თავისი ვარსკვლავი ყავს. დერუგინი იყო თავისი ეპოქის ვარსკვლავი, დღეს ხვები არიან. 16 კლანდელებზე რა სიტყვით, ჩვენი ახალგაზრდები და საკმაოდ ემოციური იყო თქვენი წიგნის პრეზენტაციაზე, ისინი ეროვნული ნაკრების წევრებთან ერთად, თავადაც საკმაოდ გახარებულებიც იყვნენ, წარმატებულებიც და რა თქმა უნდა, ყველა უკვე მათზეც საუბრობდა. მე ვულოცავ ბუბა ბერიშოს, თემურ კანკიას, თელ ნაკრებს ამ წარმატებას. მე ვულოცავ ყველას, ვინც მიიღო ნაკრების მომზადებაში მონაწილეობა და ვულოცავ ბიჭებს. არ ვიცი სიმაღლებში არის შეხედული, ვერ გეტყვი ზუსტად რა, ვინ რა სიმაღლის არის. რა მნიშვნელობა აქვს, ვინ რა სიმაღლის არის. ყველა 2-10 რო იყოს ან ყველა მეტრი და 85 შედეგია. შემდეგ დივიზიონში, ა დივიზიონში ვითამაშებთ. ფაქტიურად მართლაც შეუძლებელი შეძლეს და იქ იყო კიდევ ერთხელ აჩვენეს ის კადრები, კი ბატონო. ის თამაში სასწაული მოიგეს ბიჭებმა, კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემა ბუბა ბერიშოს, თემურ კანკიას. ანუ მაინც ეს არის თქვათ ის თაობა, რომელსაც შეუძლია რაღაც ეტაპზე შეცვალოს ჩვენს ეროვნულ გუნდში ის ბირთვი, ხომ ასაკობრივ ნაკრებებს გულისხმობთ ძალიანაც საკმაოდ წარმატებული. არ ვიცი რამდენად შეცვლის ამ ნაკრებს, იმიტომ რომ ამ ნაკრების შეცვლა ძალიან რთული იქნება. კი, მაგრამ მაინც ყველა საკუთს. კარგი დასაწყისია. კი ბატონო. დასაწყისი კარგია. კი ბატონო. იგივე ეს ევროპის ჩემპიონატი ძალიან ბევრი კალათბურთელისთვის შესაძლოა აღმოჩნდეს ბოლოც. მაგაზეს ელენეს იმართლა გითხრა აძოს არ ვფიქრობ ხოლმე იმიტომ რომ მე ხოლმე სტრესი გამიცადე რამდენჯერმე როცა ჩემი საყვარელი სპორტსმენი კარიერას ამთავრებს რომ მე რაღაც რამდენიმე წელი საერთო მსახიობას არ უყურებდი ან არ უყურებდი იმ გუნდს ელემენტარულად და ეგეთ რაღაცებზე მაპატია ის მეგობრულად გეტყვი არ ვფიქრობ ხოლმე იმიტომ რომ ძიმეა ჩემთვის ძალიან ხო უემოციოდ წაყვანილი რეპორტაჟი კიდე ყალბი რეპორტაჟია და რახან მე მიწევს ხოლმე რეპორტაჟის წაყვანა ხანდახან აი ესე შეიძლება გამოვიდეს რა იმიტომ რომ ვისაც გულშემატკივრობდა ის აღარ არის დია ძალიან მტკივნეულია და მეთანხმე გასაგებია კლომსმენელი გულოდება გისმენთ გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით ბატონო ჩვენ სტუმრებს მივესალმები ჩვენ სტუმრებს დიახ ბძანეთ ბატონო უსურებ მაგას, წარმატებებს და სიცოცხლეს.
სასახელოვანი ყოფილიყვნენ, როგორც დღეს ჩვენი სკალადურ ცელებზე გაიხარებიან, თავიანთი თავები და ჩვენი თავები. ეხლა მინდა რამდენიმე კითხვა, ხალხო ელენე. აი ხლა რო იკითხა დერუბინზე, მართალია, ხმა უხერხულია, მაგრამ მე როგორც ყველგანაც ვიცნობდი და ძველი ხალხურ ცელების სამ მეგობრული და სასიყვარულო ისაუბრო, ვიტყვი რომ დერუბინი იყო განუმეორებელი უნიჭიერესი ხალხურ ცელი, რომელიც 2-ს ფარავდა კაჩენკოსა და იმალის ცესკას ხალხურ ცელებს. მაგრამ შედარება შეიძლება დღეს ჩვენი ზაზა არის სუპერ კალათბურთელი კი არ არის, მაგას მე ვიტყოდი რომ ეს არის რობოტი, ბუნებრივი რობოტი, რომელიც რომელსაც კალათბურთი არის სასიცოცხლო. აი ძარღვებში სისხლის მაგრად მე მგონი კალათბურთის ვირუსები აქვს მაგას. ხო და ერთი საწყენი ამბავია რომ ზაზა ჩვენ ჩემი საქმე არ არის, მაგრამ არ უნდა გამოეყენას აი ესეთი ხურდა ვარჯიშებში. ზაზა არის კალათბურთელი, რომელმაც უნდა ივარჯიშოს ჩემს აზრით თამაშის წინ 10-15 წუთი და დანარჩენი თავისი ბუნებით ის აკეთებს უფრო მეტს, ვიდრე თვითონ ცხნელი წარმოიდგეს. და მესამე, ჩემ ელენე, ძალიან გული მთქივა ჩვენ მოჭიდავებზე, არ ეხება დღევანდელ დღეს, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან საჭირო, რომ აი ჩვენმა ორმა კალათბურთელმა ბრინჯაოს მედალი რომ მოჭიდავენ ბატონო, ამბემ ვერ შეძლოთა თუ იტყვით და თუ არ დაგეზარება და თუ შეძლებს, რომ გვითხრათ პირველი სამეულის გომარეობა. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან ცურა, მოდით აიგიო ჩვენი მსმენელი საუბრობდა თქვენ ზაზაზე ამ ეტაპებზე და ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა დღევანდელი შეხვედრის შესახებაც ბრძანეთ და თავად დღევანდელი შეხვედრა. მე მინდა რომ ჩვენ მონაკრებმა კარგად გამოიხენოს მოსამზადებელ ეტაპად, შედეგს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და მე ვერ მიხვდი კომპლიმენტი იყო თუ არა. კი ბატონო, კომპლიმენტი იყო, კი ბატონო, დიახ. ხო და ნუ ჩვენ პატივცემოს თუმარს ხეთ რაღაცას ვერ დავეთანხმები, როგორ უნდა იყოს პროფესიონალი, მხოლოდ ნიშნულოვანი თამაშების წინ დავთრთული. პირველი ოცნების გუნდი რო შეიქმნა 92-ში ცალფეხზე და ორი დისკის გარეშე დარჩენილი ლარი ბერდი ვარჯიშობდა ყოველდღიურ შეხვედრის წინ, სრული დათრთული, ასე რომ პატივცემულო ზაზა ხურდა ვარჯიშებში არ გამოუღენებია, ზაზა მწვრთნელმა კი არ გამოიყენა დათვირთა იმ ვარჯიშებში, მაშინ როცა ეს საჭირო იყო. დიახ, და თავად ეს ტურნირი და ეს სამი მატჩი ევროპის ჩემპიონატის წინ. ჯანმრთელად დავასრულოთ ტურნირი, მთავარია. შედეგს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მაი მერწმუნეთ, საერთოდ არანაირი. და ისევ ევროპის ჩემპიონატზე მინდა გითხოთ, როგორ თვლით, რა იქნება ჩვენი ნაკრებისთვის მაქსიმუმი? ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული, როგორ იქნება ამ ჩემპიონატისთვის მზადზაზა, რამდენად სრულ ფორმაში იქნება და ყველა მცროს სიმართლე. ზაზაფაჩულიასთან ერთად ნაკრები სხვა არის, ზაზაფაჩულიას გარეშე ნაკრები სხვა არის. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით და ბოლოს ისე თქვენი კლუბი და ამ თქვენი ვთქვათ მიღწევები დავასრულოთ. როგორი არის თქვენი მოლოდინი და რას გეკმავთ მომავალი წლის ბოლოს, ეს სეზონის ბოლოს რას ეტყვით თქო საკუთარ თავს, შეასრულებთ თუ არა მაქსიმუმს? მე იმედი მაქვს, აი ალიგა რო დასრულდა, რაც უთხარი ჩემ თავს, იგივეს გავუმეორებ. იმედი მაქვს რატომაც არა და ძრა არის აი ეს ბიჭები თვითონ ვინ ჩვენთან ერთად ანუ გუნჩი თამაშობენ, ის თამაშობს გუნჩი მარნეულის დელტაში, ყველა ქართველი ის ლეგიონერებიც ვინც იყვნენ, ის მწვრთნელები, ყველა მინდა, ყველას მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, იმიტომ რომ ანუ მე ხშირად ვესწრებოდი ვარჯიშებს, დავდიოდი ანუ გასვლით თამაშებზე, წალტუბოსთან როდესაც ჰქონდა თამაშები, ანუ ყველა მთელი გუნდი დადიოდა და ყველა პრობლემა იყო თუ რაღაც კარგი ხდებოდა, ხო? ანუ ერთ ვიზიარებდით
ამას ერთად ერთი გუნდი იყო რასაც ქვია და აი ამიტომ მივახციეთ შედეგს ყველა იმ ბიჭს აი მადლობა მინდა ყველა იმ სნელს ყველას ვინც აი ერთი აი პატარა რაღაც მაინც გააკეთა ჩვენი გუნდისთვის დიდი მადლობა გადაუხადო მათ და მე დარწმუნებული ვარ თუ ესეთი შემართებით ვიქნებით მართლა შეუძლებელი არაფერი არ არის რა და ყველაფერს გავაკეთებ დელით სტუდიაში მოკლეთ აი ესეთი შემართებით მორიგი წარმატებებით და რა სიტყვით ოსო ას ანუ მაქსიმალურად ვეცდებით რომ მაქსიმალურს მივახციოთ. Ну ჩვენი მინიმალური როგორც გითხარით არის პირველ უთხეულში მოხვედრა და შემდეგ ნახოთ. წინას არაფერს თქმარ უნდა ჯერჯერობით და ჩვენ არაფერს არ დავუზოგავთ შრომის სახით ბიჭები და ყველაფერს გავაკეთებთ რომ იგივე შედეგი გამომავალოთ რა სალიგაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, წარმატებები და მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღეს 21 საათსა და 50 წუთიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი საქართველოსა და საბერძნეთის კალათბურთელთა ეროვნული გუნდების მატჩის რეპორტაჟს, ტელერეპორტაჟს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, ასე რომ წარმატება ჩვენს კალათბურთელებს. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.